შეიძლება უყუროთ ერთად და მერე გავაგრძელებთ ყველაფერს. სასაცილოა რასაც ვიტყვი, თუ თიყურს დაცვი და ბუმბული. აი არა, რატო არის? აი ხო ეხა ამ ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს. მე ძაღლი და თუთიყურში ვცხოვრობდით იმ დღეებში, გახიზნული მყავდა ოჯახი. თუთიყურს დაცვი და ბუმბული. სხვათა შორის სულ არა ეგ სასაცილო, ბექა ქურხული მყავდა იმ დღეს ეთერში და ის ყვებოდა რომ ვისაც ძაღლები გყავს, ყველამ ვიცით მათი იმ მგრძნობელობა, რომ მაგალითად ძაღლი რომელიც ყოველთვის ნუ მოკლედ სახლში გაზრდილი ძაღლი არ მეკარებოდა ორი კვირაო, ამიტომ თუთიყუშის შემთხვევა. ამ ქრონიკულმა ყაჩაღებმა კიდევ ერთხელ იყაჩაღეს, ახლა ჩვენი ხმები მიისაკუთრეს და მოინდომეს, რომ დაგვამონონ, რომ დაგვაქეციანონ, მეგობრებო, აი ეს მოინდომეს. იმე ძალიან მაგარია რა, გავუშვათ კომენტარები თუ შეიძლება რა რეაქცია მოყვა ამ ყველაფერს რა. დაქეციანებულები არიან, მოწამვლა გონიათო. კიდევ კარგი რომ გაირკვა მიზეზებიო. მაგარია. მე ძაღლი თუთიყურში და ილარიონი. ძალიან მაგარია. თუთიყურში შემთხვევაც ძალიან საყურადღებოაო. აი დედა. გვანახე რა მელოტი თუთიყურშიო და ტიპი ანახებს. თუთიყურში სტუდიაში. აი მე დედა. კარგით, აი მოკლედ ესეთი პატარა ის მინდოდა მენახებია და რა თქმა უნდა კომენტარები ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ახლა ტიპი ჯერ იძახის, რომ მეო ძაღლიო და თუთიყურში ვიყავ და ოჯახი გავხიზნეო და სად გახიზნა ოჯახი? რო არ დაქეციანებულიყო. ეგ ძალიან საინტერესო ამბავია, სად გახიზნა ამ კაცმა ოჯახი რა. ნუ არ ვიცი, აი ამას, აი არ ვიცი რა ქვია და აი ამას რო ხო არიან ეხლა ტიპები, რომ აბა ჯერ ნუ ესეთი გადაცემის ფორმატი რომ მოაწყო და ამას ძალიან დიდი ნიჭი უნდა საერთოდ ეს ხალხი რო შეკრიბო და დაპატიჟო, მაგრამ ნუ სამწუხაროდ აი რაღაც დაქეციანებულები არიან და ვერ გაურკვევიათ მოწამლულები არიან თუ დაქეციანებულები რა.